კითხვა იყო ესეთი ოჯახში. ოჯახში რა, ანუ კამათოდ. რა ვქნა თუ მომბეზრდა? გაიკითხვა. მართლა დავფიქრდი. აი მე რას ვიზავდი, იმიტომ რომ მეც ხომ მქონია ხა რაღაცები მიწევს კეთება, ნუ და მომბეზრდა, ხო? ხანდახან არის ლექცია არის და უკვე 38 ჯერ ვკითხულობ, ახლა კიდე ნაცნობი თუ დავინახე იმობაში, უკვე მომბეზრდა, აი ხო იცი ახლა კიდე მალაპარაკებ მაინც. რა ვქნა? აი როგორც ლექტორი ადამიანი გეუბნები, რომელიც ხმამაღლა ვამბობ, რომ ჩემთვის ყველა თემა ერთი თემა არის და იმას ვლაპარაკობ სულ. არ მოგბეზრდა? კი, მომბეზრდა. აბა რა შვები? ერთადერთი გამოსავალი რა არის? როცა ლაპარაკობ, მართლა ილაპარაკე და არ მოგბეზრდება. მართლა ილაპარაკე განმარტე რა. დაიხარჯე ბოლომდე და მართლა გულწრფელად ბოლომდე, აი ფლოუში გადადი და კი არ პროსტა პტიჩკის გამო კი არ ილაპარაკო, რომ პროსტა წავედი ახლა მე და ხო კარგად ვილაპარაკე არა, აი მოკვდი და დაიბადე თავიდან როცა ლაპარაკობ. აი ნუ აზროვნების აქტი აკეთე, ესე იგი აი ამ კეთების დროს.